მე რა ვიდა ჩვენი არა მარტო ოჯახმა, არა მარტო თემმა, ჩემმა რაღაცამ, ჩვენმა სოფელმა, ჩვენმა საქართველოს დაკარგა ერთ-ერთი. დიდი გამბელები. რონდო. გამო. ჩვენ ერთი სიმართლე წინიდან მოვდივარ, ჩემო მეგობრები, კარგად იცი და აგერ ჩემო მეგობრები. რომ ერთად დავიზარდეთ თითქმის. ერთი ჯარის ცხოვრება მე და მერაბი და ზურაბი და მე ერთი ამინდა იცი. ნუ თუ უფალო ღმერთო, რატომ მიყავს ასეთი ვიბრაცია ადამიანები ასე უძროენ? მერაბი როდის წავიდა ჩემო მეგობრებო? აი მე თემოდა ალბათ 30-33 არა 85 წელში არა. რამდენი წელი? 33-იც იყო კაცო. 30 დავუშვათ 2 წელი სხვაობა. ასეთი ახალგაზრდა კაცს ეს აგირგულად ასე. ასევე ჩემი ზურაბიც კიდევ ჩვენი ზურაბი არა. იმას რას წარმოიდგენით რომ ასეთი მოსიყვარული ხალხი და სწურებისათვის თაგანწირული ხალხი სულ აქა უნდათ ყოფნა თავის ოჯახში, თავის მეგობრებში, თავის მეზობლებში აქა და ერთი სული ჰქონდათ, როდის მოვიდოდა აქ თავის ოჯახში და როდის და ერთი ქალაქში იყო და მეორეც რა ეს ჩვენი ცხოვრება ისეა ზოგი ხარ ზოგი. ანუ ეგერი ჟდაგენობს ხალხს, ანუ მე დეენახა და მე ეწია. რაცა ეგ იგა ოი დაღოდია. აგრძელებდნენ ჩემო იძინიც. შენ გენაცვალე. აგრძელებდნენ იმ ტრადიციას, რაც მონდოდი ხავეჟიამ ჩაუყარა 70. ეს ბიჭები. და სიმღერა ზურაბი უდიდესი მომღერა. მომღერა სახტაური მომღერა. მე ერთი რაღაცა მინდა და მოიგონოვი და მე მოყევი გამიხარდე. რუსთავში ერთი ჩემს საყვარელ ხალხთან, ჩვენ კვაჭასთან, იონასთან მიყავით და ადვარში ვარ, მზევარ იკა და საათიდან ნასვამი მოვიდა ზურაბი რა. ჩამოგვიერთდა, ჩამოვიდა. დათვევით კაცი იყო. არა. ბიჭო, ჩვენ შო დაგვიერთდა, კარგი ნასვამები ვართ. მე და გამოვართ ბიჭო. რა იყო ბიჭებო? რა ხო? სვამთო, მოიტანებთ რა. 3 ლიტრიანი ბანკა იყო იქ. მე მოუზმინეთ, ძალიან უგდეთ ყური. ამხელა იყო 3 ლიტრიანი ბანკა. 3 ლიტრიანი ბანკა. ჩაასხა. ჩემს თუ დამიჯერებდა. ვიცი, აი ამბა მე ვიცი. ჩამოიღო პატვარში გედი აი 3 ლიტრიანი ბანკა გაავსო ბოლომდე და არ სული არ მოუთხოვს ესე დარის. მაი დაალები ნებისმიერ კაცს დასავლეთში გამიგე და იდუ წასაღები არ იყოს იმის დედავადი. თუ ამ კაცს რამე მოკლავდა რა ჩემს ზურაბი. რა დამლევი იყო რომელი? 3 ლიტრიანი ბადარი კი არა. ალბათ ამ ბანკიდან. ჩემო ბიჭებო, ალბათ კარგი ხალხი მათ უფალსაც იქა მიყავს თავისთან. აი არ არიან ეგენი გადაწყვეტილი არიან ისინი უფალთან არიან უფლის ახლოს გვერდზე აქ უფალთან ალბათ და ღმერთმა გაგვინახოს ეს ვიბრაცია და მე 7 ლიტრი 8 ლიტრი უნდა სვამ. მე დიდი მადლობა და ჩემს სიყვარული მე ვიცი რომ სვამ. ხო.